ეს ამბავი იწყება 1967 წლის 7 ოქტომბერს და სრულდება 1981 წლის შემოდგომაზე, სადღაც ნოემბრის ბოლოს. Машин 77 წელს დინამო კარგი გუნდი იყო, უკვე ნოდარ ახალკაცი ახალი მოსული იყო გუნდში, თავისი ხელი უკვე დაატო გუნდს. საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში მეორე ადგილზე გავედით და გავედით უეფას თასზე. სადაც პირველ ეტაპზე შეხვდა მილანის ინტერი. ძალიან მაგარი გუნდი, რომელიც დავამარცხეთ. სასიროზე მოუგეთ 1-0, კრიფიანმა გაუტანა გოლი. ჯაჩინტო პაკეტი ეგეთი ფეხბურთელი თამაშობდა მილანის ინტერში მაშინ, ნუ რა გითხრათ, პაოლო ბალდინის კალიბრის მცველი იყო რა. და ესე ტექნიკურად მოპარა ბურთი ყიფიანმა და გაიტანა გოლი. ეს 1-0 მოიგეთ მილანში და მერე თბილისში 0-0 დასრულდა თამაში და გავედით მე-16 ფინალში, სადაც დაგვეჯახა კოპენჰაგენი. უბრალოდ ჩვენ დავეჯახეთ, იმიტომ რომ კოპენჰაგენი ჩვენი დონის გუნდი არ იყო მაშინ. რაც პრინციპში მოედანზეც დადასტურდა, გასვლაზე 4-1 მოუგეთ და სახში 2-1. კოპენჰაგენის მერე უკვე მერვე ფინალში დაგვეჯახა გრასჰოპერსი. გრასჰოპერსი ციურიხის მაშინ მაგარი გუნდი იყო. ეს ახლა არის, რომ იმდენად მაგარი აღარ არის, რაღაც მერვე ადგილზეა შვეიცარიის ჩემპიონატში და 1-2 წლის წინ გოლი კი რაღამ გავარდა უმაღლესი ლიგიდან. და მაშინ მაგარი გუნდი იყო. გრასჰოპერსი და თბილისში მოუგეთ 1-0 შენგელიას გოლით. და გასვლაზე სამწუხაროდ გავნადგურდით 0-4. მაგრამ ამ გასვლაზე საინტერესო რაღაცები მოხდა. მე-15 წუთზე დაგვეხსნეს ანგარიში ეს დილამაზი გოლით. შემდეგ მანუჩარ მაჩეიძეს ჰქონდა კარგი შანსი, შორიდან დაარტყა ხარიხას მოხდა ბურთი. 1-0 დამთავრდა პირველი ტაიმი და მეორე ტაიმის დასაწყისშივე პენალტი დაინიშნა ჩვენ კარში. და ბურთი გაიტანა, გოლი გაიტანა ისმა ფეხბურთელმა, რომელსაც ერქვა რაიმონდო პონტე. შვეიცარიელი ფეხბურთელი იყო, სახელი და გვარიდან გამომდინარე, როგორც ჩანს იტალიურენოვანი, და გოლის გატანის შემდეგ ასეთი უხამსი ჟესტით აღნიშნა ეს ამბავი. სხვათაშორის ამ ვიდეოს ადევს ფრანგი დიქტორი სხვა, რომელსაც ასევე არ მოეწონა ეს ჟესტი და ამბობს, რომ ეს როგორც ჩანს რაღაც შვეიცარიული იუმორიაო. შემდეგ მოხდა კიდევ ერთი არასასიამოვნო ინციდენტი. ხშოთა ხინჩაგაშვილი გააგდეს მოედნით. აქ იყო მომენტი ერთი, როდესაც თბილისის დინამოს სასარგებლოდ შეიძლებოდა პენალტის დანიშნა. აი ეს მომენტია. იფიანის პასი და წააქციეს ვინმე ხედავ. ხო, ნუ შეიძლებოდა პენალტის დანიშნა, მაგრამ არ დანიშნა და რამდენიმე წამში საჯმა დანიშნა ჯარიმა აქეთ პირიქით და ხინჩაგაშვილს ნერვებმა უნდღონა და საჯჯერ ხელი კრა. აგერ ხედავთ, საჯმა ყვითელი ბარათი ამოიღო და მერე ყვითელ ბარათზე გაუკრა ხელი და გააგდებინა ხელიდან. ნუ გამოსტყუა წითელი ბარათი რა. ფაქტიურად და ნუ ამის შემდეგ უკვე კიდე ორი გოლი გაუშვით და საბოლოო ჯამში გასვლოპერთან 0-4 წავაგეთ გასვლაზე. პონტემ კიდევ ერთი გოლი გაგვიტანა იმ თამაში. ეს მსაჯი იყო მიშელ კიტაბჯანი, ეგეთი მსაჯი ფრანგი. ხო და ეს კიტაბჯანი 2 წლით ადრე ამ თამაშამდე 1975 წელს საკმაოდ სერიოზულ სკანდალში გაეხვა. მან იმსაჯა 1975 წელს ჩემპიონთა თასის ფინალი ლიდს იუნაიტედსა და ბაიერნს შორის. 200%-იანი პენალტი არ დადო ბაიერნის კარში და 100%-იანი გოლი არ ჩაუთვალა ლიდს იუნაიტედს. და იმდენად განიცადა ეს ლიდსმა, რომ მათი პირველი და ერთადერთი დღემდე ერთადერთი შანსი იყო, რომ მოეგოთ ჩემპიონთა თასი, რომ დღემდე ვერ მოუნელებია, დღემდე იხსენებენ ლიდს იუნაიტედის ფანები იმ თამაშს. და როდესაც ეს მიშელ კიტაბჯანი 2020 წელს 93 წლის ასაკში გარდაიცვალა, წარმოიდგინეთ, რამდენად ახსოვთ ლიდსის გულშემატკივრებს, რომ ბრიტანულმა პრესამ ეს გაანიურსა ეს ამბავი. აი ვინ ანიურსებს რიგითი მსაჯის გარდაცვალებას ამიხსენით? არავინ. კიტაბჯანის გარდაცვალება გაანიურსა ბრიტანულმა პრესამ. გარდაიცვალა მსაჯი, რომელმაც ლიდს იუნაიტედს წაართვა ჩემპიონთა თასის მოგების შანსი. აი ესეთი ნიუსი იყო გაზეთში. მოკლედ დავამთავროთ აქ საუბარი მსაჯზე და დავბრუნდეთ ჩვენს რაიმონდო პონტეს. სამწუხაროდ იმავე თამაში შური ვერ ვიძიეთ ამ რაიმონდო პონტეზე. სპორტული თვალსაზრისით შურისძიებას გულისხმობ. მაგრამ განგება მასე ინება,
რომ 4 წლის შემდეგ ეს პონტე კიდევ ერთხელ წარდგა თბილისის დინამოს წინააღმდეგ. ამჯერად უკვე სხვა გუნდის მაისურით. მაგრამ ყველაფერს მიუღეთ თანმიმდევრობით. როდესაც გრასჰოპერსმა ჩვენ დაგვამარცხა, მეოთხე ფინალში შემდეგ დაამარცხა აინტრახტი. და ნახევარფინალში გავიდა, სადაც დამარცხდა ერთ ფრანგულ გუნდთან, რომელსაც ერქვა ბასტია. ეს ბასტია იყო კორსიკული გუნდი, ერთი პატარა ქალაქის გუნდი იყო, მაგრამ ისეც საკმაოდ კარგ ფორმაში იყო მაშინ 70-იანების ბოლოს, 78 წელი ეს უკვე. ნუ ბუნებრივი ახლა უეფას თასის ფინალში შემთხვევით ვერ გადიან. და იქ ფინალში გავიდა ეს ბასტია მოკლედ, სადაც დამარცხდა ეითხოვენთან. საბოლოო ჯამში ეითხოვენმა მოიგო მაშინ თასი. მაგრამ როგორც ჩანს, ამ ბასტიას მესვეურებს გრასჰოპერთან თამაშის დროს ეს პონტე თვალში ჩაუვარდათ, მოეწონათ ეს ფეხბურთელი და 1980 წელს ეს პონტე ბატონაჩემო ბასტიას ფეხბურთელი გახდა. და 1981-ში ბასტია დაეჯახა თბილისის დინამოს თავის პონტეიანად თასების თასის მერვედ ფინალში. მაშინ თბილისის დინამო უკვე გამარჯვებული იყო თასების თასის, იმ წლის 13 მაისს გავიმარჯვეთ. და შემოდგომაზე ისევ თასების თასზე გავედით, სადაც მე-16 ფინალში მოუგეთ გრაცერს, ავსტრიის გაგს, სახში 2-0 და გასვლაზე 2-2. თბილისური მატჩის ფრაგმენტები სამწუხაროდ ვერ ვიპოვე. მაგრამ გასვლაზე 2-2 ვითამაშეთ, ორივე გოლი შენგელიამ გაიტანა ერთი პენალტით და მერვედ ფინალში დაგვეჯახა ბასტია. და ბასტიას დავამარცხეთ. ერთით-ერთი ვითამაშეთ გასვლაზე ჯერ და შემდეგ 3-1 მოუგეთ სახში. გასვლაზე გუცეევმა გაიტანა გოლი, იმათგან გაგვიტანა როჟე მილამ. როჟე მილა ხო გახსოვთ? ბასტიაში თამაშობდა მაშინ. და მერე თბილისში 3-1 მოუგეთ. პირველი გოლი გაიტანა შენგელიამ, მერე სულაქველიძემ გაიტანა და აი ეს მესამე გოლი იყო, რასაც მევეძახი შურის ძიებას პონტეზე. მე როგორც ვამ მახსოვს და როგორც გავარკვი ახლა ინტერნეტით, პონტე ბასტიაში 8 ნომრიანი მაისურით თამაშობდა. უფრო სწორად, მაშინ ფეხბურთელებს ესეთი მუდმივი ნომერი არ ხოდათ მინიჭებული. მაშინ ერთ ფეხბურთელი მოედანზე გამოდიოდნენ რიგობრივად დანომრილები პირველიდან 11 ნომრამდე. ანუ ერთ თამაში 8 ნომერი სხვა ფეხბურთელი შეიძლებოდა ყოფილიყო და მეორეში სხვა, ესეთი მუდმივი ნომერი არ ხოდათ ფეხბურთელებს. და ამ თამაში მე როგორც გავარკვიე, 8 ნომრით თამაშობდა პონტე და აი ამ მომენტში, როდესაც შენგელია თავზე უგდებს ბურთს ერთ-ერთ ბასტიას ფეხბურთელს, ცუდი ხარისხია, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ფეხბურთელი 8 ნომერი უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში მინდა, რომ ესე იყოს. და ეს ფეხბურთელი თუ არ არის 8 ნომერი, დანარჩენები ვიღაცა ხო არის იქ, დანარჩენები მერე, რომ გააპამბულავა ყველა. კედელი გაიტანა, ხო აი აქ ჯერ გუცაევმა ჩაირბინა ფლანგზე. იქ გააყოლა გუცაევს ის ტიპი, პონტე იყო მე მგონი ის. მერე წავიდა ცენტრისკენ, იქ კედელი გაითამაშა ვიღაცასთან, შევიდა საჯარი მოში, მეკარეს მოატყუა და გაიტანა გოლი და არ ვიცი ძმაო რა ახლა. მე ვფიქრობ, რომ აი ის უხამსი ჟესტი, რომელიც პონტემ გააკეთა, ამ გოლს უფრო შეეფერებოდა, აი შენგელიას რო გაეკეთებინა აქ, უფრო რაღაცა ლოგიკასთან ახლოს იქნებოდა, მაგრამ არა. ესენი იყვნენ რაინდები რა, მაშინდელი დინამოს ფეხბურთელები. არასდროს არ იკადრებდა არც ერთი, რომ ესეთი უპატივცემულობა გამოეჩინა მეტოქეების მიმართ. არასდროს. აი ესეთი ამბავია. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, დააკლიკეთ ლაიქს, მოწონებას და კიდევ იქნება ბევრი საინტერესო ისტორია.